საქართველოს ისტორიაში პირველად ქვეყნის შეერაღებულ ძალებს ქალი ხელმძღვანელებს დეპუტატმა მინისტრის რანგში პირველი შეხვედრა გენერალური შტაბის უფროსთან გამართა. კაპანაძე ხიდაშელს ქუთაისში ესტუმრა, ვინ შესთავაზა პრემიერს ხიდაშელის კანდიდატურა და რა გეგმები აქვს თავდაცვის ახალ მინისტრს. Ჩვენ ასევე მოგიყვებით მინისტრის კოლეგების შესახებაც, რომელთა რაოდენობა ევროპაში როგორც ირკვევა 7-ია. იტალია, ნორვეგია, გერმანია, ჰოლანდია, შვედეთი, ბოსნია-ჰერცეგოვინა, ალბანეთი და ახლა უკვე საქართველო. თინა ხიდაშელს დღეს ჩვენ სტუდიაში უმასპინძლებთ, თუმცა რეპორტაჟის შემდეგ. მანამდე თამარი ლურძეს მოუსმინოთ. მე თავდაცვის მინისტრი ვარ უკვე, როგორ გეკადრებათ, მე უკვე დანიშნული ვარ როგორც თავდაცვის მინისტრი. პირველად მაესტროს გაუმხილა. ახლა უკვე არა მხოლოდ თავდაცვის მინისტრია, არამედ პირველი ქალი თავდაცვის მინისტრი საქართველოს ისტორიაში. სტატუსის შეცვლიდან რამდენიმე წუთში შეხვდა მთავარ მოკავშირეს, გენერალური შტაბის ხელმძღვანელს. მე დათო შეთანხმებული ვარ ყველაზე მთავარზე ალბათ. ზუსტად ვიცით რა გვინდა, ზუსტად ვიცით სად მივდივართ, საით მივდივართ, რისთვის ცხოვრობთ. მაგრამ ვერასოდეს ვერ ვთანხმდებით თითქმის ტაქტიკას. უცნობია, შეათანხმა თუ არა ახალი ტაქტიკა მეუღლესთან და უკვე ყოფილ უფროსთან. ქალბატონო თინა, ან დაწყნარდით, ან დატოვეთ ოთახი. პარლამენტის თავმჯდომარე, რომელთანაც 19 წელია ოჯახი აქვს, ერთ-ერთი მიზეზი იყო, რის გამოც ცოტა ხნის წინ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობაზე უარი თქვა. იმ ასაკში, რომელშიც მე ვარ, იმ ტიპის ქვეყანაში, რომელშიც ცხოვრობთ და იმ საქმიანობისთვისაც ვაკეთებ, ჩემი როლი, ჩემი პროდუქტიულობა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი არის იქ, სადაც ვარ. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვხედავ საკუთარ თავს. რაც შეეხება იმას, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ჩემი მეუღლეა, კი ამაზე მე დღეს ვიხუმრე კიდევაც, რომ უფროს შვილს პოლიტიკა არ აინტერესებს და უმცროსი შვილი ძალიან დაინტერესებულია, იქნე პრეზიდენტად აგვერჩია თქო და ერთი ოჯახი ვიქნებოდით მე ხელისუფლების სამივე შტო. ახლა მოუწევს შეცვალოს სამუშაო ოთახი და სივრცე. პოლიტიკურ მეცნიერებათა და საერთაშორისო ურთიერთობების მაგისტრი, დასავლური განათლებით, არასამთავრობო სექტორისა და კანონმდებლის გამოცდილებით. მისთვის ახალი დავალება ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაზრდა და უსაფრთხოება. წინამორბედი მინდია ჯანელიძე ჯერ კამერებთან არ გამოჩენილა. თავდაცვის ქალ მინისტრს რჩევა მხოლოდ ყოფილმა თანაგუნდელმა და თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა მისცა. გააგრძელოს ის გზა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გამტკიცებისთვის და საჰაერო თავდაცვის და სხვა სისტემების შეძენისთვის. რაც ამიმახსოვს, სულ რაღაცისთვის ვიბრძვი და სულ ვიღაცას ვებრძვი და სულ რაღაცა ერთ ტალღაზე ვარ აწყობილი. საქართველო ევროპულ ქვეყნებს შორის მერვე იქნება, რომელმაც ეს პორტფელი ქალსანდო. ევროპაში ქალი თავდაცვის მინისტრები შედარებით გვიან გამოჩნდნენ. პიონერი ამხრივ ფინეთი იყო, სადაც თავდაცვის სამინისტრო 1990 წელს ელიზაბეთ რენმა ჩაიბარა. უახლეს ისტორიაში ყველაზე დასამახსოვრებელი თავდაცვის ქალი მინისტრი კი ესპანელი სოციალისტი კარმენ ჩაკონი იყო, რომელიც უწყებას 2000-დან 2011 წლამდე მეთაურობდა. დანიშნვიდან ორ კვირაში 7 თვის ორსული ავღანეთში ცხელ წერტილში ჩავიდა. საქართველოს თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი ცხრიანში სტუმარია, საღამშვიდობის გილოცავთ, გისურვებთ წარმატებებს. ძალიან მნიშვნელოვანი საკადრო გადაწყვეტილება მოხდა მთავრობაში, ეს არის ერთ-ერთი და პირველ რიგში უნდა დავაზუსტოთ დღეს მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა ინფორმაცია გავრცელდა იყო მსჯელობის საგანი, არის თუ არა ქალბატონი თინა უკვე მინისტრი. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები მაყურებელს. ინფორმაცია არა, სხვადასხვა ინტერპრეტაცია გავრცელდა კონსტიტუციის. კონსტიტუცია ძალიან ცალსახაა ამ თვალსაზრისით, არანაირი ჩემი აზრით, არანაირი ინტერპრეტაციის საშუალებას არ იძლევა. ჩვენ ყველა ვართ მინისტრები, იმიტომ რომ საქართველოსში, როდესაც არ ხდება მთავრობის თავიდან ფორმირება, ანუ პირველი ფორმირება, როდესაც არ ხდება ჯერ პრემიერ-მინისტრის წარდგენა და შემდეგ ამის მერე, ანუ ეს არ არის ორეტაპიანი პროცესი, ეს იმას ნიშნავს, რომ პრემიერ-მინისტრს აქვს სრული უფლება დანიშნოს მინისტრები და მთავრობა როგორც ერთიანი გუნდი ისე უნდა წარსდგეს ახლანდობისთვის და არა ცალკე აღებული თინა ხიდაშელი ან გიგლა აგულაშვილი. ეს უკვე ნდობა ხდება მთლიანი გუნდის შესაბამისად, თუ ჩვენ არ ვართ მინისტრები, მაშინ გაუგებარია, რის ნდობა უნდა გამოუცხადოს, ან ნდობლობა, რასაც არ ველოდები, მაგრამ მაინც რომ ვთქვათ, პარლამენტმა ხო? უფრო მარტივი რომ იყოს და ადვილად გასაგები გიგლას ან ჩემი დანიშნვა, ეს ზუსტად იგივე პროცედურაა, როგორც არის დანიშნული ამ წუთის მდგომარეობით, მაგალითად თამარ ბერუჩაშვილი ან დავით ბაქრაძე და არავინ არ სწავს ხო ამ შეკითხვას, ისინი არიან თუ არა მინისტრები. ზუსტად იგივე უფლებამოსილების ფარგლებში მოხდა ეს დანიშნვა, შესაბამისად ჩვენ მინისტრები ვართ უკვე და ველოდებით გუნდურად მთელი მთავრობა სრული შემადგენლობით. ჩვენ ცხადია თქვენ სამ
სამომავლო გეგმები ძალიან გვაინტერესებს, ალბათ მაყურებელსაც, მაგრამ მანამდე მინდა კითხოთ გადაწყვეტილების მიღების მოტივების შესახებ. თქვენი გუნდის წევრი ჩვენს ეთერში ამბობდა დღეს დავით ბერძენიშვილი, რომ თავად გუნდმა შესთავაზა, გუნდის სურვილი იყო, რომ ყოლოდა მას კანდიდატ თავდაცვის მინისტრის პოსტზე. Თუმცა ჩვენ რეპორტაჟშიც ვნახეთ თქვენი განცხადებები იმ დროს, როდესაც უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის პოსტზე მოიაზრებოდით, თქვენ მაშინ ამბობდით, რომ საკმაოდ კომფორტულად გრძნობთ მოკლედ თავს დეპუტატის ამპლუაში. ასეთივე კომფორტული იქნება ეს პოსტი და მოტივი, რის გამოც თინა ხიდაშელმა მიიღო ეს გამოწვევა? ხო, არა, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობა ეს პრინციპულად სხვა ტიპის თანამდებობაა. სწორედ თქვენს ინტერვიუში თქვენთან ვიყავი ეთერში იმ საღამოს მე და თქვი, რომ გამომდინარე იმ საქმიანობიდან, რომელსაც მე ვეწევი, პოლიტიკა არის დღეს ჩემი არჩევანი. მე ვარ პოლიტიკოსი, ვარ აქტიურ პოლიტიკაში. თავადაც ძალიან აქტიური ადამიანი ვარ და რთულა წარმომიდგენია ჩემი თავი მანტიით შებოჭილი, თქო. და ეს იყო ჩემი ერთ-ერთი ყველაზე უფრო მთავარი და მნიშვნელოვანი არგუმენტი. იქნება ეს პარლამენტი თუ აღმასრულებელი ხელისუფლება, ან ნებისმიერი სხვა პოლიტიკური თანამდებობა, ბუნებრივია ეს თანაბარი ზომის და თანაბარი დოზის პასუხისმგებლობა. როდესაც საქმე გაქვს თავდაცვასთან, პასუხისმგებლობა შესაძლებელია ორმაგად და სამაგად მეტი იყოს, მაგრამ არც ერთი წუთით არ მინდა, რომ დავაკნინოთ თქვათ მნიშვნელობა ან დეპუტატობის, ან კომიტეტის თავმჯდომარეობის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ, იმ ვითარებაში, რომელშიც დღეს საქართველოა, იმ გამოწვევების ყალობაზე, რომელიც ქვეყანას აქვს, მე ვფიქრობ, ნებისმიერი პოლიტიკური თანამდებობა თანაბარი რისკის ერთის მხრივ და თუ წარმატებული ხარ, სიამოვნების საფუძველი არის. ამიტომ მოტივები ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ძალიან მარტივია. კიდევ ერთხელ ამბობ, როდესღაც ხარ პოლიტიკაში, მზად უნდა იყო ყველაფრისთვის. და მე აღარ ვარ ოპოზიციაში შესაბამისად, როდესაც ხარ ხელისუფლებაში, ყველა ტიპის, ნებისმიერი ტიპის სახელისუფლებო პასუხისმგებლობის აღება უნდა შეგეძლოს. ხვანაირად უბრალოდ გაუგებარია არჩევანი, რომელსაც აკეთებ, როდესაც მიდიხარ ასეთ რისკზე თავისთავად. ამიტომ აქ მოტივები ჩემი აზრით სრულიად ნათელი და ცალსახაა. რა გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანა უსაფრთხოების ან საფრთხეების კუთხით? ჩვენ ამაზე ცოტა ხანში ვისაუბროთ. მანამდე პირველი შეხვედრა პარლამენტში გესტუმრად გენშტაბის ხელმძღვანელი ვახტანგ კაპანაძე, რა საკითხები განიხილეთ გარდა იმისა, რომ მას დაგეგმული აქვს ქვეყნის ფარგლებს გარეთ ვიზიტი? კი, მე ძალიან მადლობელი ვარ ბატონი ვახტანგის, რომ ის ქუთაისში ჩამოვიდა ესე სწრაფად, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ ჯერ კიდევ იმ მომენტში მოლოდინის რეჟიმში ვიყავით, როდესაც გეგმავდით და არ ვიცოდ თბილისში უნდა წამოსულიყავით, თუ იქ უნდა დარჩენილიყავით და დანარჩენი მთავრობა იქ ჩამოდიოდა. შესაბამისად ჩვენ წინა საღამოსვე დავგეგმეთ ეს შეხვედრა. ბუნებრივია, საუბარი მხოლოდ გენშტაბის უფროსის ვიზიტს არ შეეხებოდა და ჩვენ ერთგვარად გაცნობითი საუბარიც გამოგვივიდა, რაც საათნახევრის განმავლობაში შესაძლებელია, გავიარეთ პრაქტიკულად სრული სეგმენტი. ბუნებრივია, ფრაგმენტულად და ვთქვათ, იმ ძირითადი თემებით მიმართულებებით, პირველ რიგში ის საკითხები, რომელიც ამ წუთას არის დღის წესრიგში, მე ხვალ ბატონ მინდია ჯანელიძესაც ხვდები, სწორედ ამიტომ, რომ როგორც უკვე ვთქვით, მე უკვე შევუდექი ჩემი მოვალეობის შესრულებას და შესაბამისად ამისად ერთია, ვთქვათ, ფორმალური მხარე, რომელიც უნდა დავიცოთ და ბუნებრივია, ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანი არის ოფიციალური დამშტობება ბატონი მინდიასის სამინისტროსთან და ჩემი წარდგენა, მაგრამ მანამდე ჩვენ გადავწყვეტოთ, რომ ხვალ სამუშაო რეჟიმში შევხვდეთ და კიდევ ერთხელ გავიაროთ უკვე იმ შემდეგ, რაც გენშტაბის უფროსთან გავარკვიე რამოდენიმე საკითხი, ის რაც დღეს არის სასწრაფო. დღეს უკვე მირეკავდნენ, რომ რაღაც დოკუმენტებზე ხელია მოსაწერი, ნუ აქედან რომ დავიწყოთ, დამთავრებული ბუნებრივია. მაგრამ ჩაერთეთ სამუშაო პროცესში. ვიზიტებით რაც დაგეგმილია, ამ შემდეგ ბუნებრივია, ეს შეუძლებელია, ჩვენ სამწუხაროდ არ ვცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში და იმის კომფორტი არ აქვს, რომ ახლა პაუზა ავიღოთ და რაღაც პოზა დავიკავოთ და დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. გეგმარითაც თქვენ მიდიხართ თავდაცვის უწყებაში. ეს მესმის, რომ ცოტა კითხვა, რომელზეც პასუხიც ალბათ მოკლედ ვერ მოხერხდება, თუმცა მაინც მოდით დავიწყოთ კადრებით. კადრებით, რომლის შესახებაც მუდმედ ისმოდა ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად ამ უწყების მიმართ კრიტიკა, რომ თავდაცვის სამინისტროში იყვნენ კადრები, რომელთა შეცვლაც იყო აუცილებელი. ვალერი ზუმბაძე, რომლის ირგვლივაც საკმაოდ სერიოზული სკანდალი აგორდა და მას მოუწია განცხადებების გაკეთება ასევე მინისტრს. საკადრო პოლიტიკა როგორ იქნება ქალბატონი მინისტრის? ჯერ დავიწყოთ გეგმებით. ამ კითხვაზე შეიძლება
გრძელი პასუხისაც და პასუხის გაცემაც ბუნებრივია და ძალიან მოკლე პასუხის გაცემაც რაიმე განსაკუთრებული ცვლილება მიმართულებებში, გეგმებში არ იქნება თავდაცვის სამინისტროში. ჩვენ ერთი გუნდის წევრები ვართ, ირაკლი ალასანიაც იმავე გუნდის წევრი იყო მაშინ, როდესაც ის თავდაცვის მინისტრი იყო, ისევე როგორც ბუნებრივია მინდია ჯანელიძე და მე ვფიქრობ, რომ საერთოდ თუ კი შეგვიძლია ვილაპარაკოთ რაიმე ტიპის სტაბილურობაზე ქვეყნის რომელიმე უწყებაში, ალბათ რამოდენიმე სამინისტრო ამ მხრივ ასეთი, ეს იქნება ალბათ საგარეო საქმეთა სამინისტრო, ევროპასთან ინტეგრაციის, ევროატლანტიკური ინტეგრაციის სამინისტრო და თავდაცვის სამინისტრო, სადაც სტრატეგიულად ხედვა და დამოკიდებულება განსაკუთრებით არ იცვლება იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ არის ჩემი თქვენი ან გუშინდელი მინისტრის ან გუშინწინდელი მინისტრის არჩევანი, ეს არის ჩვენი ყველა საერთო ერთიანი პოზიცია, დამოკიდებულება, არჩევანი, რომელიც ძალიან ბევრი საუკუნის წინ და დიდი ხნის წინ გააკეთა ქართულმა ხალხმა. ამიტომ ამ თვალსაზრისით გეგმები არ იცვლება და ვერ მიჯნები აბსოლუტურად აი ამ რაღაცა გაბატონებულ აზრს იმის შესახებ, რომ რაღაც ეხლა გამოსწორდება იმიჯი თავდაცვის სამინისტროს, აბსოლუტურად ვერ მიჯნები, იმიტომ რომ ასეთი საუბრის არავითარი ობიექტური საფუძველი არ არსებობს. ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, ალბათ ის არის, რომ ну, ზოგადად შეიძლება ცოტა უფრო აქტიური ადამიანი ვარ მე და შეიძლება ის ყველაფერად შეაცხდებოდა, ცოტა უფრო ფორსირებულად, უფრო სწრაფი ტემპით წავიდეს, მაგრამ ხაზი, დამოკიდებულება, ორიენტირი, საბოლოო მიზანი, საითაც მივდივართ, ის ჩვენი ხელისუფლების პირობებში უცვლელია. რა შეეხება საკადრო პოლიტიკას, თავდაცვის უწყებაში მრავალი ათასი ადამიანი არის და ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ვემსახურო იმ ადამიანებს, ვინც თავად ემსახურებიან სამშობლოს ყოველდღიურად საკუთარი სიცოცხლის ფასად და მე მხოლოდ ასე ვუყურებ ჩემი თავდაცვის მინისტრობას. მე არ მივდივარ იქ როგორც უფროსი, რომელიც რაღაცა კაბინეტში უნდა იჯდეს ან და დაცვით უნდა ირბინოს და რაღაც ეს პოზა უნდა დაიკავოს პირიქით. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, რომ მივდივარ იმისათვის, რომ ვემსახურო ყველა იმ ადამიანს, რომელიც დღეს ჩემი, თქვენი და ყოველი ჩვენგანის ოჯახების უსაფრთხოებისთვის და დაცულობისთვის ზრუნავს ყოველდღიურად. ამიტომ ნამდვილად არ მინდა დღეს, მანამ სანამ თავდაცვის სამინისტროში არ მივსულა რამ ადამიანებს პირადად არ გაუსაუბრები ვარ, სანამ არ შემოვილი სავითთაოდ ყველა წერტილს, ყველა ადგილს, სადაც ჩვენი ჯარისკაცები, ჩვენი ოფიცრები არიან, მანამდე ვილაპარაკო იმაზე, რომ აი ხა ეს პრობლემურია, ამასთან დაკავშირებით რაღაც პრობლემა გქონდა. ჩვენ ბუნებრივია, მე დღეს რომელიღაც ინტერვიუში მკითხეს და იქაც ვთქვი, რომ მე არსად ჩემი გუნდით არ დავდივარ, მე არ ვეკუთვნი იმ ადამიანებს, რომლებიც მიდიან და რაღაც მუსურს გავლებენ ხოლმე ადგილზე არსებულ კადრებს და მასიურად იცვლებიან ადამიანები, ასე არასოდეს არ ვიქცევი. ჩემი სტანდარტი ძალიან მარტივია, თუ საქმეს ეკითხები პასუხისმგებლობით და ხარ კომპეტენტური, მაშინ შენ ჩემი ყველაზე დიდი მეგობარი ხარ, ვინც კი შეიძლება მყავდეს და ყველაზე დიდი პარტნიორი იმ საქმეში, რომელსაც ვემსახურებდით. სხვა ამოსავალი, სხვა პრინციპი მე არასოდეს არსად, სადაც მიმუშავია, ყოფილვარ ხელმძღვანელი თუ არა, ამის მიუხედავად არ მქონია. ამიტომ ბუნებრივია, რომ თავდაცვის სამინისტროშიც ანალოგიური დამოკიდებულება მექნება. პროფესიონალიზმი, მაღალი პასუხისმგებლობა და რა თქმა უნდა, ერთგულება იმ ძირითადი ორიენტირის და ამოცანების, რომელიც ყველა ჩვენგანს ერთია. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ბუნებრივია ჩვენი კოლეგებიც დაგისვამენ კითხვას და ალბათ საზოგადოების დიდ ნაწილსაც აინტერესებს, ეს არის ეგრეთ წოდებული კაბელების საქმე და დაკავებული სამხედრო მაღალჩინოსნები. თქვენ დეპუტატის რანგში ამ ადამიანებს ჩაუდექით თავდებში. როგორ იქნება მინისტრ თინა ხიდაშელის დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით? კაბელების საქმე თავდაცვის უწყებიდან წასულია, ის ახლა სხვა უწყების გამოძიების ქვეშ არის. მე როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელს დღეიდან და პოლიტიკური თანამდებობის პირს არავითარი უფლება არ მაქვს ჩავერიო პროკურატურის საქმიანობაში. ბუნებრივია, ეს საქმე მე ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ, იმიტომ რომ დეპუტატი ვიყავი, იმიტომ რომ მთელი ჩემი წარსული საქმიანობა სწორედ ასეთი ტიპის საქმეებთან არის დაკავშირებული, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ აბსოლუტური ხაზგასმით, რომ დღეს მე აღარ მაქვს იმის ისეთი თავისუფლება და იმის უფლება, რომ ვაკეთო ის, რასაც ვაკეთებდი გუშინ ან გუშინ წინ, მით უმეტეს მე ვერ ჩავერევი ამ საქმის გამოძიებაში, მაგრამ შემიძლია თავდაცვის სამინისტროს ყველა თანამშრომელს უთხრა ძალიან ღია და ნათლად, რომ მე ყოველი მათგანის დამცველი, მეგობარი, პარტნიორი ვიქნები ყოველთვის, ყოველდღე, სანამ ისინი ემსახურებიან იმ საქმეს, რომელიც მათ დაკისრებული აქვთ. მე ჩემი დამოკიდებულება კაბელების საქმესთან დაკავშირებით ცნობილია, უფრო მეტიც ჩემი დამოკიდებულება არაპოლიტიკური ამ შემთხვევაში, არამედ როგორც იურისტის დამოკიდებულება ამ ტიპის საქმეებზე წინასწარ პატიმრობებთან დაკავშირებითაც ცნობილია და ბუნებრივია, რომ ეს ჩემი რაღაც ფილოსოფიური გნებავთ თუ იურიდიულ მეცნიერული პოზიცია და დამოკიდებულება თანამდებობებით არ იცვლება, მაგრამ კონკრეტულ საქმეში მე დღეიდან უკვე ვერ ჩავერე.
ISF-ის მისიასთან დაკავშირებით უნდა კითხოთ, როგორი თქვენი ხედვა, უნდა იყოს თუ არა ჩართული მომავალში საქართველო ამ მისიაში და განიხილავთ თუ არა ამ ტიპის კონტრიბუციას საქართველოს მხრიდან ერთგვარ, ვთქვათ, გარანტიად სამხედრო ალიანსში გაწევრიანების თუ შეიძლება ასე ვთქვათ. კი, ჩემი პოზიცია ამ მხრივ ძალიან ნათელი და მყარია, რა თქმა უნდა, საქართველო უნდა მონაწილეობდეს ISF-ის და მსგავს მისიებში. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ცივილიზებული სამყაროს ნაწილი ვართ, ჩვენ ერთი და შესაბამისად ცივილიზებულ სამყაროსთან ერთად უნდა ვიზრუნოთ იმისათვის, რომ შუა საუკუნეების მეთოდებით ურთიერთობები აღარ სწორდებოდეს ამ დედამიწაზე და მშვიდობა დამყარდეს ყველგან. მეორე, ჩვენ ისეთ რეგიონში ვცხოვრობთ, სადაც შეუძლებელია შეინარჩუნ იყო ნეიტრალური და არ ქონდეს მუდმივად განცდა იმისი, რომ საფრთხეები, გამოწვევები დღითი დღე იზრდება და შენი თანამონაწილეობა სხვა თელდანარჩენ სამყაროსთან ერთად თანაბრად ღირებული და თანაბრად მნიშვნელოვანია. არ შეიძლება სხვას მოვთხოვოთ მხოლოდ ჩვენი ინტერესების დაცვა და ჩვენს გვერდში დგომა, თუკი ჩვენ თავადაც არ ვართ ამ პროცესის თანამონაწილე. და მესამე, არანაკლებ მნიშვნელოვანი, კი ბატონო, ეს არ არის ყველაზე მთავარი არგუმენტი, მაგრამ რა თქმა უნდა, ესეც არგუმენტია, რაც თქვენს კითხვაში იყო ძირითადი სულისკვეთება. იმისათვის, რომ გახდე ნატოს წევრი ქვეყანა, შენ უნდა იყო იმ სულისკვეთების მატარებელი, რომლისაც არიან ამ ორგანიზაციის წევრი ქვეყნები. და საქართველო ყველა პარამეტრით უნდა იყოს იმ სულისკვეთების, იმ პრინციპების, იმ ღირებულებების მატარებელი პოლიტიკურ იდეოლოგიურად, სახელმწიფო პოლიტიკურად, ასევე ქმედებაში, რასაც ეს ორგანიზაცია აკეთებს. კონტინენტის შემცირების კუთხით ხო არ აპირებთ რაიმე ნაბიჯების გადადგმას? ეს უკვე იმ ტიპის თემაა, რაც მე ჩემი აზრები ამაზე როგორც პოლიტიკოსის, რა თქმა უნდა, მაქვს, მაგრამ აქ არ მივცემ ჩემ თავისუფლებას, რომ გენშტაბთან და თავდაცვის სამინისტროს შესაბამის სტრუქტურებთან საუბრის კონსულტაციების გარეშე გაქცეთ პასუხი, თუმცა ძველ ინტერვიუებს თუ ამოიღებთ, კინახავთ. და კიდევ ერთი საჰაერო თავდაცვის სისტემების საკითხი, ეს თემა ერთხანს ძალიან აქტუალური იყო, თუმცა თითქოს დასრულდა, მაგრამ კითხვები მაინც დარჩა, ხო? თქვენ ხომ არაპირებთ უფრო მეტი სიცხადე შეიძლება? აბსოლუტურად. აი, განსხვავებით კაბელების საქმისგან, ეს ზუსტად ის თემა არის და ის საკითხია, რომელიც მიმდინარე დღის წესრიგის საკითხია და რომელიც თავდაცვის სამინისტროს ქვეშ არის. ანუ ეს თემა არც არ წასულა, შესაძლოა საზოგადოებრივი აქტიურობა აქტუალურობა დაკარგა, მაგრამ თავისთავად თემას არ წასულა, ამიტომ დიახ, აბსოლუტურად შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ეს ერთ-ერთი ის თემაა, რომელიცაც აუცილებლად დაინტერესდება. და ხო, მარი გეგმება, იგივე თქვენს ფრანგ და გერმანელ კოლეგებთან შეხვედრა, სწორედ იმის გამო, რომ საჰაერო და სხვა თავდაცვის სისტემებთან დაკავშირებით დოკუმენტი, რომელიც თავის დროზე იყო სადაო, დაზუსტდეს და თუ არ არის ხელმოწერილი, ხელი მოეწეროს. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, ბატონ მინდიასთან მე ხვალ რატომ მაქვს შეხვედრა და ესე სტრაფად რატომ ჰქონდა ორივე სურვილი, რომ ეს პირველი საუბარი და დასაწყისი გადმობარების გნებავთ და ბოლომდე გადმობარებაც არ არის ეს მხოლოდ, იმიტომ რომ ბატონი მინდია მოგხსენება, თუ საფრთხეების და კრიზისების საბჭოს ხელმძღვანელი გახდა, ისევ დაბრუნდა თავის ძველ თანამდებობაზე და ჩვენ აქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში მოგვიწევს ისედაც ურთიერთობა. ერთ-ერთი მიზეზი ესეც არის, რომ და თუ იყო დაგეგმილი ვიზიტები, უკვე დაგეგმილი ვიზიტები, ან კონკრეტული ღონისძიებები, რომელიც საერთაშორისო მასშტაბით ან საქართველოსი საერთაშორისო ორგანიზაციების პარტნიორების თანამონაწილეობით ხდება, სწორედ ეს გავიაროთ იმისათვის, რომ არაფერი არ შეჩერდეს და არ გადაიდოს. მე მზად ვარ დღეიდან, რომ ხვალი დილიდანვე, რომ ნებისმიერ თვითმფრინავზე დავჯდე და წავიდე ნებისმიერ შეხვედრაზე, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს ის სფეროა, სადაც ნამდვილად არ გვაქვს უფლება და კომფორტი დროის გარკვევაში. ჩვენს უსაფრთხოებაზე დღეიდან პასუხისმგებლობას იღებს თინა ხიდაშელი. შეგვიძლია ასეც ვთქვათ, გენშტაბთან ერთად. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ გილოცავთ, კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებებს. მართალია, თავდაცვითი შეერღება არ გვაქვს ჩვენ ამაგიდის ქვეშ, თუმცა გვაქვს ცირე საჩუქარი, რომლის ხილვაც მაყურებელს შეეძლება ცხრიანის Facebook-ის გვერდზე. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა.